გამარ ჯობათ მეგობრებო და ვინაიდან რადგანაც შედავდა სტრიმი, გადავწყვიტე რომ გადავიღო ვიდეოები სტრიმის ნაცვლად. ამიტომაც ისე კიდევ გადავწყვიტე მის შემდეგ, რაც ეს გადავწყვიტე, რომ რადგან და ძალიან სისულელეები იყო წინა სტრიმები, იმიტომ რომ მხოლოდ მატერიალები მქონდა, და საინტერესო ისეთი ხდებოდა რაიმე. Ну, როდესაც ბაზას მორჩებოდი, მენახებინა ბაზა და შემდეგ ამეგზელებინა სტრიმი, მაგრამ ბაზის გაკეთებას მომდი დიდხანს სამწუხაროდ, იმიტომ რომ ვეღარ ვიცლიდი ამ ბოლო დროს. ფლად მაგის ბრალიც არა, იმიტომ რომ შაკომ დაკარგა ქვიზძალი და დარჩი ესე მარტო ორი არგენტავრის იმედად, რომელიც ერთი მომიკვდა, იმიტომ რომ ვიღაცის ბაზას გადაუფრინე შემთხვევით თავზე და მის შემდეგ რაც მოხდა, ის იყო რომ მოვითვინეს ეს 178 ლეველიანი ტირექსი, 1-200 ლეველიანი ბრონტო და 1-30 ლეველიანი ბრონტოც. უბრალოდ 8 ლეველიანი იყო, მაგრამ ახლა გახდა 30 ლეველიანი და გადავწყვიტე რომ ეს კედელი ამეშენებინა რა, ახლა გაჩვენებთ. ჩვენი 200 ლეველიანი ბრონტო ფლეში ხვია, იმიტომ რომ სიჩქარი გაუძლიერე და ეგ ვაშენებ ძალიან დიდ ღობეს და კედელს და ეგ იქნება ერთი პატარა კარები. აი აი მე მგონი კარგი იქნება, იმიტომ რომ აქ აქვს გასასვლელებიც, ფანჯრები თუ რამეა, ხალხი როცა გვეყოლება აქ ხალხიდან ხალხი დადგება და რა ვიცი, კარგი რაღაცა გამოდის მე მგონი. შიგნიდან დიდი არაფერი არ შემიცვლია, სულ ეს არის რა. მადლობა ყურებისათვის, დროებით.